სისტემურობასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ დანაშაულზე, დღეს რომელიც სამეგრელოს ერთ-ერთ რაიონში პოლიციაში ხდებოდა და პრეზიდენტმაც აქცენტი ამაზე გააკეთა, იქ რაღაც გვარები დაასახელა, ქარდავა და გამოგვეპარა, ამ და დაგვავიწყეს, რომ რამოდენიმე თვის წინ პროკურატურაში და პროკურატურამ საქმე აღძრა და დააკავა ბორჯომის პოლიციის ყოფილი უფროსი, რომელსაც ბრალად დედება სკამის ფეხით ადამიანის გაუპატიურება. აქ არის საუბარი იმაში, რომ მარტო ბორჯომშიც გამოეყარათ, ანუ აქ საუბარი იმაზე არის, ეს ადამიანი რაგვარი ახლა ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარების კანდიდატი იყო, ეს ადამიანი დააკავა სწორედ სკამის ფეხით ადამიანის გაუპატიურებისთვის. ამიტომ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ სამეგრელოს ერთგამყოფებაში ხდებოდა, ან ხო ან მარტო რაღაც მეგის ქარდავას ამბავი იყო. მარტო ციხეში. ხო, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ ნახეთ, რომ ციხეში ეს ხდებოდა, ჩვენ ნახეთ ის, რომ აგერ სამეგრელოში პოლიციაში ეს ხდებოდა, ბორჯომის პოლიციაში ეს ხდებოდა, ჩვენ გვახსოვს 26 მაისის ღამეს დაჭერილი ადამიანები, მე ქუჩაში ვინც ცემეს, იმაზე ვლაპარაკობ. პოლიციის განყოფილებებში გადაყვანილი ადამიანები, როგორც ცემეს, მურმანდუმბაძე ყვარლის პოლიციაში, როგორც ცემეს, ანუ კახეთშიც ეს ხდებოდა, ცემას ვიძახი ამ შემთხვევაში და ჩვენ ვიცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში დევს უზარმაზარი არქივი თვალთვალის, ანუ ყველგან ეს ხდებოდა და მეტი სისტემა, მეტი რაღა მაინტერესებს. ეს ხათაშორის სწორედ აი 26 მაისის შემდეგ ლაპარაკდა საზოგადოება გადაება ამ საშინელ განაშაულებზე, რომ მქონდა ადგილი და მაშინ მახსოვს, რომ ბევრი ადამიანი არასერიოზულად იღებდა და არ ჯეროდა, რომ და მე მქონია კომუნიკაცია ერთ-ერთ თანამდებობის პირთან, რომელიც უბრალოდ ეცინებოდა, რომ აი ესეთი ჭორებიც კი დადისო. ანუ მეც მინდა თუ არის ორი წუთი თქვა, რომ თუ თვალს გადავავლებთ მთლიანად, აი როგორ მიმდინარეობდა ნებისმიერი მოქალაქის მიმართ გამოძიების ეტაპიდან დაწყება, ანუ მისი დაკავებიდან საპროცესო გარიგებამდე, რომელიც აბსოლუტურ უმრავლესობის შემთხვევაში დგებოდა, ხო? მე ვფიქრობ, რომ იმაზე საუბარი, რომ რაღაცა გამოეპარა ვიღაცას, ნამდვილად ძალიან გულუბრყვილოა, იმიტომ რომ სისტემა მუშაობდა იმას და თუ დავინახავთ, რომ 99% მეტ შემთხვევაში იყო გამოებელი განაჩენი და ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა ციხეში მოხვედრის შემდეგ ნებაყოფლობით აღიარებდა ბრალს, მე ვფიქრობ, რომ კითხვები მაინც უნდა გასჩენოდა ხელისუფლებას, რა ხდებოდა და რატომ იღებს ადამიანები ამ გადაწყვეტას. ამიტომ ჩემთვის ნამდვილად არ არის არგუმენტი, რომ ვიღაცას რაღაც ეს იყო ნამდვილად სისტემური და ორგანიზებული და ძალიან დაუბრუნდები.